Orasilari metrertan sabrzolvelat, sorit, amodenobis, tanha gamoch horoscus, cam geobam sticky, dazar le bulio jahis da sahmareblat. Sopel ahuci, pirtahibis, ezo shua zegai, wahla ojahis, evrebi ezo shigada sasulat, salpeho hitsi renebet, romasas adgilobri, masaka, shulisa helobis hidishiakus. Ube otri tria, dazar le bulibi, tahmare besel de ben, adgilobri, taurba, gaska de psom, scaus, vitari, bashi helis puliba, pasuvis geblobasirsnis. Ef, hidi, mega vagete, mama saharoshe, urut asulika, vika. Oda e zahia, mama, Saakashvili სახელობის ხიდი სოფელ ახუჩი მარტის თვეში გაიხსნა, როცა მეწყერმა პერტახიების ეზო ორ ნაწილად გაყო. მეწყერმა ჩაიტანა მეურნეობისა და სახნავსათესი მიწის ნაკვეთი. დაზარალებულებმა ხელისუფლებისგან მხოლოდ ერთჯერადი ფულადი დახმარება, 200 ლარი და გეოლოგების უფასო კონსულტაცია მიიღეს. Oda გიოგისტებმა თქვეს, რომ 4 ადგილი უნდა გაუკეთო, ეს არხი 4 ადგილასაო და მეორე მერე გაჩერდება. Ехлас гачеребулия, мара. Садвахс მე მაგის საშველება გაზო. Амас архи რო გაუკეთო და ხრიში რო მოვიტან. Არ მაგ მაგის საშველება. Პერტახიების ოჯახისთვის გაუგებარია როგორ უნდა შეძლონია დაგის გასამაგრებელი სამუშაოების და ფინანსება მიზერული თანხებით. Ამასთან გეოლოგებმა ისინი კატეგორიულად გააფრთხილეს რომ საფრთხე რეალურია. Ადგილობრივი მთავრობა კი დახმარებას არ ჩქარობს. Გამგეობას მიმართ Idem mai zi arapeli arutchi e magaz me arce mi zilia to roda gahmaro to. Iese tahmare bari o rastiliari. Ehla asetit gomare bari e da sa sta de mukrebau. Ჩხოროც ყოს გამგებლის მოადგილე რამას თოლობდა და აცხადებს რომ ის არ იცნობს საკითხს და მისთვის უცნობია ზოგადად როგორ ხდება ასეთ ვითარებაში ხალხის დახმარება. Armit, tu știi de la ce? Armit, de la ce? Armit. Mă